მოგესალმებით, ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერშია დღის ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც ჩვენი შემოქმედებითი გუნდი და მე გიგი ნემსიწვერიძე წარმოგიდგენთ. ყოველდღე ჩვენ დაგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს COVID-19-თან დაკავშირებით. რა ვითარებაა სასაფლაოებზე, აკრძალვის მიუხედავად მივიდა თუ არა ხალხის სიუჟეტი რამდენიმე წუთში. ექიმები, რომლებიც უხილავ მტერს ებრძვიან, ეკა შალამბერიძე და ზაზა იმნაძე უფრო ახლოს დაგაცნობთ ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოს მედპერსონალის ნაწილს. დღის ამბების კითხვებს კლინიკა LG და კომპანიის დამფუძნებელი კარდიოლოგი ზაზა ლომინაძე უპასუხებს. დარღვეული ტრადიცია და COVID-19-ის გამო შეცვლილი რეალობა. დღეს აღდგომის მომდევნო ორშაბათს სასაფლაოებზე თითქმის არავინ გასულა. იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში სასაფლაოების შესასვლელებს შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები აკონტროლებენ. აქვს თუ არა ორშაბათს საფლავზე გასვლის წესს რელიგიური დატვირთვა, რაც ამბობენ სასულიერო პირები და როდის უნდა გავიდეს საფლავზე მართლმადიდებელი ქრისტიანი. როინა კახიძე და გია ვაშაკიძე დეტალებით. საფლავებზე წითელი კვერცხის გადაგორების ტრადიცია, რომელიც საუკუნეებს ითვლის, წელს პირველად დაირღვა. მიზეზი უხილავი მტერია. COVID-19-ის გავრცელების საფრთხის გამო დაწესებულ შეზღუდვებს მოსახლეობა გაგებით მოეკიდა. არავინ არ იყო ძალიან კარგი დაცვა ყავს და ყველაფერი კარგად მიდის, ხალხმა შეიძლება რომ არ მოვიდნენ. წესი რაც არის კანონი ვეთანხმებით ყველაფერს. 26 წლის გადასვლილია ხა მამა ჩემი უკვე და პირველი შემთხვევაა რომ არ ყოფილა ფიცა ვარ მისაფრად და იგი მარა რა ვქნათ ახლა ყოველთვის პატივს ვცემდით და ამერცხელ იმათმაც გაიგონ მიცვალებულებმაც ჩვენი მდგომარეობა. არანაირი ცდელობა არ ყოფილა, სიმშვიდეა, სიზღარია, დგას მარტო მილიცია და ჯარი. არც მოქალაქეები მოდიან და არაფერი განსხვავებული დღეა ძალიან. თქვენ გქონდათ სურვილი რომ შესულიყო? არანაირი, მით უმეტეს აქ ვცხოვრობ და ვარ გაჩერებული რა ვემორჩილები მთავრობას, რომ გადავრჩეთ და ვიცოცხლოთ. მე მგონი სწორი გადაწყვეტილება. იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში სასაფლაოების შესასვლელებს სამართალდამცველები და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები აკონტროლებენ. საფლავებზე მონიტორინგს ახორციელებენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც. ჩვენ ვაკონტროლებთ იმერეთში ვითარებას შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მოქალაქეები გაგებით ეკიდებიან საგანგებო მდგომარეობის შესაბამისად დადგენილ შეზღუდვებს და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯარიმები ამ მიმართულებით არ ყოფილა, არ ქონია დარღვევები და გავაკონტროლებთ ბოლომდე ამ სიტუაციას. აღდგომის მეორე დღეს ორშაბათს საფლავები ეკურთხებოდა. წელს ესეც დაირღვა. სასულიერო პირები თვლიან, რომ იმ შემთხვევაში თუ კარანტინი მოიხსნება, საფლავთა კურთხევა მომდევნო, ანუ თომას კვირის სამშაბათს მიცვალებულთა ხსენების დღეს იქნება მართებული. მეორე დღეს ხდებოდა მიცვალებულთა ხსენება და ხდებოდა საფლავების კურთხება. ეს დადგენილი იყო პირდაპირ, ესე იგი, მართლმადიდებელი ეკლესიის კანონების მიხედვით. და ყოველთვის ასე სრულდებოდა მრავალი წლის მანძილზე. ახალი კვირის სამშაბათს კიდევ არის საფლავების კურთხება და მიცვალებულთა ხსენების დღე და შეუძლია მასში გავიდეს მორწმუნება თავალისეთ ამ თავის მიცვალებულებს. რაც შეეხება იმას, დარღვევა არანაირი არა თუ არ გავათ პირიქით. წესით თომას კვირის სამშაბათს ხდება მიცვალებულთა ხსენების დღეა და ბუნებრივია უმჯობესი იქნება თუ ამ დღეს მოხდება საფლავების კურთხებაც. თუ კი კარანტინი იქნება მაგ დროსაც არც ეგ არ არის პრობლემა. ღმერთი ხო შეგიძლიათ პანაშვიდის ასე ტაძარში გადაიხადოთ ინდივიდუალურად და შემდეგ მოახდინოს ადამიანმა საფლავის კურთხება. მთავრობის გადაწყვეტილებით საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში 17 აპრილიდან 10 დღის ვადით სასაფლაოები ჩაიკეტა. ბოლო ორი დღეა ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ის დიაგნოზი არ დასმულა. დღეს ცნობილი გახდა, რომ კლინიკაში კიდევ 3 პაციენტი გამოჯანმრთელდა. მათგან მეორებითი ტესტირება ჩაუტარდათ და ორივე შემთხვევაში უარყოფითი პასუხი დაფიქსირდა. პაციენტებს შორის ერთი არასრულწლოვანია, ისინი კლინიკას დღეს დატოვებენ. ამ დროისთვის ქუთაისის კლინიკას 5 გამოჯანმრთელებული პაციენტი ჰყავს. ბოლო მონაცემებით კლინიკაში 23 პაციენტი რჩება. ეს ორი დღეა ახალი შემთხვევები არ გქონია და სიცმარია ამ მხრივ. 23 პაციენტი რჩება ამჟამად. აქედან 3 ბავშვია.
ყველა მდგომარეობა დინამიკაში დადებითად მიმდინარეობს. Ყავდა მძიმე პაციენტები, მძიმე პნევმონიები და დღეს შეიძლება საშუალო სიმძიმის პაციენტებად ჩაითვალოს. დღეს 3 პაციენტი დაეწერა სტაციონარიდან, 2 ადრე და სულ უკვე 5 გაწერილი პაციენტი ყავს. ექიმები ბრძოლის წინა ხაზზე უჩინარი მტერი, რომელმაც მსოფლიო დააპაუზა. მუშაობა რისკის ფასად და გამოჯანმრთელებული პაციენტები. ეკა შალამბერიძე და ზაზა იმნაძე უფრო ახლოს გადაცნობთ ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოს რამდენიმე მედიკოსს. შეგახსენებთ, ამ დროისთვის ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში 23 პაციენტი მკურნალობს. რა თქმა უნდა, ჩემი ჯანმრთელობის რისკის ფასად მიდის ეს ყველაფერი, მაგრამ რა ვიცი, ხა მე როცა ავირჩიე ეს პროფესია, რომ ვიყოფილიყავ ინფექციონისტი, ყოველთვის ვიცოდი, რომ რაღაც რისკი შეიძლებოდა მეც მქონოდა. რისკი, რომელზეც ინფექციონისტი ნესტან ჭეიშვილი საუბრობს, მრავალწლიანი პრაქტიკის მანძილზე დღეს მის წინაშე ყველაზე მძაფრად დგას. თუმცა იცის, რომ ახლა ისე როგორც არასდროს გუნდთან ერთად დანებების უფლება არ აქვს. უხილავ მტერთან ბრძოლამ ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოს მედპერსონალის ყველა რგოლი ყოველდღიურ რეჟიმში გააერთიანა. ინფექციური პროფილის პაციენტების მართვა ვიცით, ასე რომ ინფექციის, რასაც ქვია კონტროლი და შიდა გადაცემის კონტროლი ჩვენთვის არ ახალი იყო. რა თქმა უნდა, თვითონ COVID ინფექცია ახალი ინფექცია, პროტოკოლი გვაქვს, ყველა მედპერსონალი დაწყებული სანიტარიდან დამთავრებული მთავარი ექიმით გუნდურად და ერთ მექანიზმში მუშაობთ. არავის არ გამოუთქვამს არანაირი პრეტენზია, ყველა მიცის თავისი გასაკეთებელი საქმე აკეთებს მშვიდად, წყნარად ყოველგვარი აღელვების და ემოციების გარეშე. თუ დავიჯერებთ იმ მოწოდებას, რასაც ქვია სახლში დავრჩეთ, ჩვენ ყველანაირად მზად ვართ მოგემსახუროთ. გვაქვს როგორც აღჭურვილობა, ასევე მედიკამენტები და მედპერსონალი მზად არის გემსახუროთ 24 საათის განმავლობაში. პანდემიას მისი სიახლიდან გამომდინარე, რომ მსოფლიო მოუმზადებელი დახვდა, ამაზე ექიმი თემურ ნადირაძეც საუბრობს. ამბობს, რომ ვირუსის პირველი ეტაპი ჩვენმა ქვეყანამ უწყებათა კომპლექსური და თანმიმდევრული მუშაობით წარმატებით გადალახა. ახლა გამოწვევასთან ეფექტური ბრძოლის მთავარი იარაღი სამოქალაქო პასუხისმგებლობის უმაღლესი ხარისხის ჩვენებაა. არ ელოდებოდა ამ ახალი ვირუსის გამოჩენას მთელი მსოფლიო და არც გამონაკლისი, არც საქართველო იყო. ამიტომ შეიძლება ითქვას, მთელი მსოფლიო დახვდა მოუმზადებელი ამ ხელა პანდემიას. მაგრამ შედეგების და მიხედვით თუ ვილაპარაკებთ, ყოველ შემთხვევაში წარმატებულად ბრძოლა ჩაითვლება იმ ქვეყნებში, ვინაც დროზე ჩაატარა ის და გააკეთა რეაგირება, რაც საერთოდ ეპიდემიის და მერე უკვე პანდემიაში გადასვლილ სიტუაციას შეეხება. შეკავების ფაზის წარმატებულად ჩატარების მიუხედავად მაინც გაჟონა ამან, მაგრამ არც ისე ძნელი გასაკეთებელია, როცა ყოფნა არ ყოფნაზეა საკითხი, დარჩი სახლში მეუნებიან ამას. დაიცავი სტაცია 2 მეტროზე ახლოს ნუ მიხვალ ადამიანთან, რასაც მოქალაქეზეა. არ არის ძნელი გასაკეთებელი, ოღონდ ამას გათავისება და შესრულება ჭირდება. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს 60-მდე პაციენტის მიღების რესურსი აქვს. ექიმები ამბობენ, რომ თითოეული გადარჩენილი სიცოცხლის უკან დიდი შრომა, მონდომება და პროფესიონალიზმია. პირველი პაციენტი დადასტურებული კორონავირუსით დადასტურებული პაციენტი მოთავსდა ჩვენს კლინიკაში 25 მარტს, ამ წლის 25 მარტს და გაეწერა 12 აპრილს გაჯანსაღებული. დადებითი იყო, რა თქმა უნდა, ემოცია, სასიხარულო იყო, ამიტომ ბუნებრივად გამოვიდათ თანამშრომლებს, რომ გააცილეს დასჯა. მედიკოსების ძალისხმევის და რიგი წარმატებული შემთხვევების მიუხედავად, ყველა უწყებაში ცალსახად თანხმდებიან, რომ მსოფლიო პანდემიასთან ბრძოლის ყველაზე მთავარი გზა სლოგანზე დარჩი სახლში გადის. დღის ამბების სპეციალური პროექტის სტუმარია ქუთაისის საპატიო მოქალაქე, ყველასათვის საყვარელი ექიმი, კარდიოლოგი, LG და კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ასევე ქუთაისის მეხუთე მოწვევის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ზაზა ლომინაძე. ამ ტიტულების ჩამონათვალი კიდევ გრძელია, მაგრამ ამით შემოვიფარგლებით. გამარჯობა ბატონო ზაზა, ქრისტე აღდგა თქვენ ქუთაისის საპატიო მოქალაქე ბრძანდებით.
როგორც თქვენ ეს ადრეც აღნიშნეთ, ეს ტიტული გაცილებით მეც გავალდებულებთ. ახლა, როდესაც მსოფლიო კორონავირუსი ებრძვის, თქვენი და თქვენი კოლეგების ძალისხმევით დაარსებული კლინიკა რეგიონში ამ ბრძოლის ავანგარდში დგას. რამდენად რთული პასუხისმგებლობაა ეს? მისტიაღსგა ჭეშმარიტად მრავალს დაესწარით, მადლობა თქვენს ეთერში მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, რთული პასუხისმგებლობაა, თუმცა ჩვენს თანამშრომლებთან, ჩვენს დამფუძნებლებთან ერთად ერთი წუთიც არ დავფიქრებულ ვართ, რომ ჩვენ პირველი დღიდანვე უნდა ჩავთვლილიყავით აი ამ ბრძოლაში და იცით რომ ეს არაერთხელ გამოვხატეთ ყველა დონეზე, რომ LG და კომპანია მზად არის და იცით რომ ეს ერთადერთი კლინიკაა იმერეთის რეგიონში საჩხერის გარდა, სადაც მიმდინარეობს COVID-19 დაავადებულ პაციენტთა მკურნალობა და საკმაოდ ეფექტურად და კარგად უძღვებით ღვთისწყალობით ჯერჯერობით ამ საქმეს. ეს ვალდებულებაა, იმიტომ ვართ ექიმები, ექთნები, დამხმარეები ამისთვის მოწოდებული, რომ ეს ჩვენი ვალდებულებაა და პირველივე დღიდან ამას ჩვენ ვასრულებთ და ვაკეთებთ. როგორც ჩვენს მომზადებულ სიუჟეტში იყო საუბარი, კლინიკას ყავს რამდენიმე გამოჯანმრთელებული. რის ფასად ხდება ამ შედეგის მიღწევა? მართლაც აი დღეს 20 აპრილს კიდევ 3 პაციენტი გაეწერა გამოჯანმრთელებული ჩვენი კლინიკიდან, სულ 5 პაციენტი გავწერეთ უკვე სტაციონარიდან. ყავს მე-6-იც გამოჯანმრთელებული, რომელსაც COVID-19 უარყოფითი ტესტი მოუვიდა ორჯერ, მაგრამ სამწუხაროდ ის რჯება სხვა თანხლები დაავადებების გამო ჯერჯერობით სტაციონარში, მაგრამ ჩვენი მედი გვაქვს, რომ ამ დღეებშიც მას გამოჯანმრთელებულს გაუშვებთ საავადმყოფოდან. ფასი რთულია, ძნელია. ყველა თანამშრომელი არის სათანადო აღჭურვით, ეს ექიმია თუ ექთანი, ვისაც კონტაქტი აქვს ამ პაციენტებთან. ჩვენი კლინიკა ითვლება უმაღლესი დონის უსაფრთხო კლინიკად, რომელმაც ძალიან მაღალი შეფასება მიიღო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტების შემოწმებით, ჯანდაცვის სამინისტროს შემოწმებით და ამიტომ ღვთისწყალობით ჯერჯერობით ყველა ჩვენს თანამშრომელს უარყოფითი აქვს ტესტი COVID-19-ზე, მაგრამ ყავს 5 გამოჯანმრთელებული სამაგიეროდ, დანარჩენები ჯერ კიდევ მკურნალობენ. ძალიან სასიამოვნო ინფორმაციაა მაყურებლისთვის. ბატონო ზაზა, ამ ვირუსს უხილავ მტერსაც უწოდებენ. ჯერ კიდევ არ ვიცით ზუსტად რასთან გვაქვს საქმე. თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ თუნდაც თქვენი კლინიკის გამოცდილებისა და თქვენი ინფორმაციის საფუძველზე პირადად? კარგი სახელი შეარქვეს, იცით, მართლაც ამ უხილავი მტერიო რაღაც მცირე მცირე კორონა ვირუსი, რომელმაც მთელი დედამიწა დაიპყრო სულ რაღაც რამოდენიმე დღეში. მაშინ, როდესაც მგონი 2050 წლამდე იყო გაწერილი, ვინ როდის გაფრინდებოდა მთვარეზე, მარსზე თუ იუპიტერზე, ამ დროს რაღაც პატარა ვირუსო ყველა სახლში ჩააჯინა. თვითმფრინავზე და ხომალდებზე და მასკი იცით, საერთოდ მანქანით აპირებდა კოსმოსურ სივრცეში გასვლას და უცებ ყველა დედამიწაზე ჩააჯინა სახლებში და დაგვაფიქრა იმაზე თუ რას ვაკეთებთ, რას ჩავდივართ. ამიტომ უხილავი ვირუსია მართლაც და იმიტომ ვიძახიათ, რომ ამაში რა თქმა უნდა უფლისხელი ურევია და რა თქმა უნდა დრო იყო, რომ 7 მილიარდი ადამიანი ერთდროულად დაფიქრებული იყო იმაზე, თუ რას ფიქრობს მომავალში, რა უნდა ვაკეთოთ დედამიწის გადასარჩენად. სულ სხვა აქცენტები უნდა გავაკეთოთ, სულ სხვა რამეზე უნდა დაიხარჯოს ალბათ თანხები ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად, მათ უსაფრთხოებით, ვაქცინის სწავლის, იცით რომ ვაქცინაც ალბათ როგორც მინიმუმ შემოდგომამდე დააგვიანდება და არც კი ვიცით ის ეფექტური იქნება კი ამ ვირუსი, რომელიც მუტაციას განიცდის და რამდენად შეძლებს ეს ვაქცინა რომ დაფაროს ამ ვირუსის ყველა ფორმა. იგივე წამალზე, რომელსაც დღეს პრაქტიკულად მკურნალობთ სიმპტომებს, მაგრამ არდებს არც ერთი ქვეყნის გაიდლაინში, რომ აი ეს წამალი კურნავს აი ამ დაავადებასო. ამიტომ მართლაც უხილავი ვირუსია, ძალიან კონტაგიოზური, სწრაფი გადამდები, სხვადასხვა გამოვლინებებით, არნახული რაღაც სიმპტომატიკით. ამიტომ უნდა ვებრძოლოთ ამ უხილავ მტერს. ძნელია, რა თქმა უნდა, ჯობია რომ იცოდე ვინ არის, რა არის მტერი, ვიდრე აი ასეთ უხილავ მტერს ებრძოდე, თუმცა რომელიც ასეთ მაღალი სიფრთხილიანობით და გადამდებობით გამოირჩევა. კიდევ ერთი რაზეც თქვენი მოსაზრება საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, გუშინ ლევან რატიანმა საგულე საშუალებების მიღებასთან დაკავშირებითაც ისაუბრა, რომ გარკვეული პრეპარატის მიღება ხელს უწყობს ამ ვირუსის გაძლიერებას ორგანიზმში.
თუ მოისმენთ ეს ინტერვიუ, დიახ, მოისმენთ ეს ინტერვიუ. მინდა გითხრათ, რომ 6 გამოჯანმრთელებული პაციენტიდან 4 პაციენტი ზუსტად მაგ ჯგუფის პრეპარატს იღებდა. დღეს მეცნიერების ექიმების შეხედულებები განსხვავებულია ერთმანეთისგან, მაგრამ უმეტესობა მაინც იქნება იმისკენ, რომ აი ამ ჯგუფის პრეპარატები არავითარ ხელს აუწყობთ ამ ვირუსის შესვლას, შეღწევას ორგანიზმში, არამედ პირიქითაც კი. მე ვიცი, რომ თბილისში, სადაც ბატონი ლევანი მუშაობს, იქ თერაპიულ კათედრას ბატონი კახაჭელიძე ხელმძღვანელობა ისეც აქტიურად ნიშნავს აი ამ ჯგუფის პრეპარატებს, იგივე ინფექციურ სამყოფოში, იგივე ბათუმშიც. ამიტომ მე ხელდასმით არ შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ შემოდგომა გვაჩვენებს როგორა. დღეს, როდესაც ჩვენი ეს საუბარი ხდება, დაახლოებით 2.450.000-ია დასნეულებული თელსოფლიოში და ახედან თითქმის 7% 165.000 არის გარდაცვლილი. იცით, სხვადასხვა მეთოდებით მიუდგენ აი ამ ვირუსს და სულ აი არაფერი არ ხდება, არაფერიო, დაუშვათ ბრიტანეთი ავიღოთ. პრემიერ-მინისტრიდან დაწყებული ყველა პრაქტიკულად დაავადდა დიდ ბრიტანეთში და სიკვდილობის 13% აქვს მეორე ადგილზეა მეორე მესამე ადგილს იყოფს იტალიასთან ერთად დიდი ბრიტანეთი, პირველზე ბელგია, რომელმაც იმანაც არაფრად არ მიიღო ეს ვირუსი, იგივე შვედეთი, რომელზეც ბევრს ლაპარაკობენ, დღეს არაფერი არ დახურა აბსოლუტურად შვედეთმა, იცით რომ 10.7% აქვს სიკვდილობა ამ ვირუსიდან. მაშინ, როდესაც ამერიკამ კაცრი ზომები მიიღო და 5% აქვს, ხოლო საქართველოში 400 დასნეულებული პაციენტიდან, თორე 399-ია ზუსტი რომ ვთქვათ, 1%-ია, 4 პაციენტი გარდაიცვალა ნათელი მათგზოვნას, სამწუხაროდ ექიმებმა ვერ შევძელით, რომ გადაგვერჩინა მათი სიცოცხლე. რა ვქნათ, აი არ ვებრძოლოთ, უნდა ვებრძოლოთ, მედიკამენტი რა გამოვიყენოთ, ჩვენ ვთვლით, რომ აი ეს ეგრევე ვწოდებული AGF ინჰიბიტორები და სარტანების ჯგუფი პირიქით ნაჩვენებია და ყველა ჩვენი პაციენტი, ვისაც აღენიშნება გულის უკმარისობა და წნევის მატება, ღებულობს ამ ჯგუფის პრეპარატებს და მე მოუწოდებ ჩემს პაციენტებს, რომ გააგრძელონ ამ პრეპარატების მიღება, იმიტომ რომ ჯერჯერობით ვიცით მხოლოდ, რომ ეს ვირუსი აღწევს იგივე ეგრეთ წოდებული საზრდოთი, იგივე მექანიზმით, როგორაც ეს წამალი მოქმედებს, მაგრამ პირიქით არის ჩვენის ვარაუდით, რომ ამ წამლის მიღება აძლევს ამ ვირუსის შეღწევას ორგანიზმში და ბევრ ქვეყანაში, უმეტეს ქვეყანაში ყველა ამ ჯგუფის პრეპარატის მიღება გრძელდება. იგივე რეკომენდაციები დადო ამერიკის ჯანდაცვის ორგანიზაციამ, FDA, ევროპის კარდიოლოგთა საზოგადოებამ, სპეციალური წერილებითაც ხმართა ევროპის კარდიოლოგებს, რომ ამ ჯგუფის პრეპარატების მიღება უნდა გააგრძელოს პაციენტებმა. იგივე გააკეთა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ და ჩვენმა კარდიოლოგთა საზოგადოებამ, ამიტომ მოგიწოდებთ ჩემს პაციენტებს მოსახლეობას, ვინც კი იღებთ ამ ჯგუფის პრეპარატებს, რა თქმა უნდა გააგრძელოთ და თავარი ის, რომ ამ შემთხვევაში არ უნდა შეწყდეს არა მარტო ეს, არამედ ყველა მედიკამენტის მიღება, რასაც იღებდა ჩვენი პაციენტები, არ უნდა შეწყვიტონ და პირიქით უნდა გააძლიერონ და მიიღონ ეს პრეპარატები. და კიდევ ერთი საუბრის ბოლოს წელს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს განსხვავებულ ფორმატში შევხვდით, რაც არ იყო ადვილი. როგორ იყო თქვენთვის ეს დღესასწაული, ასე რომ ვთქვათ, კარანტინში? ალბათ კარანტინში ბრალებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვიწევს საავადმყოფოში მოსვლა, ჩვენი პაციენტების გულისხმობით მოსმენა, აქტიურად ჩართვა ყველა ჩვენ 550 თანამშრომლისთვის, ვინც დღეს გუშინ წინ იბრძოდა ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად, პირიქით ვაგულიანებდით და ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ სხვასაც კი არ ვაჩვენოთ, კი მოძრაობთ ექიმები ერთნები მანქანით, მაგრამ მოვდივართ იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ სიცოცხლის გადასარჩენად. ჩვენ დანარჩენი მოსახლეობა უნდა დავრჩეთ სახლში და ჩავთვალოთ, რომ ერთი წელი გამოვტოვეთ აი ამ აღდგომის დღესასწაულის აღნიშვნა. აი ვიყავით საზღვარგარეთ, საუბრობთ. COVID-19 გაიხსნება აუცილებლად და ისე 50 ლარიანი ბილეთები გვექნება და გვექნება ქართველებს საშუალება, რომ მთელი მსოფლიო და ევროპა მოვინახულოთ და ჩავთვალოთ, რომ ამ აღდგომას 19 და 20-ში ვიყავით საზღვარგარეთ და გამოვტოვეთ, პატივი ვერ მივაგეთ ჩვენს მიცვალებულებს საფლავებზე. აი ასე მივუდექი ამას და როგორც სახელმწიფო მოგვიწოდა, ზუსტად ისე მოვიქეცი ზუსტად ჩემი ოჯახის წევრებთან ერთად. ეხლა გვმართებს ძალიან დიდი ყურადღება და მოფრთხილება. იმიტომ რომ შიდა გავრცელება საქართველოში დაიწყო 22-23 მარტს
მსოფლიოს ყველა სხვა ქვეყნის მაგალითი გვაჩვენებს, რომ შიდა გავრცელებიდან დაახლოებით 6-7 კვირაზე აღწევს ეს დაავადება პიკს. 22-23 მარტიდან დღეს გვაქვს სადღაც 4 კვირა გასული. ამიტომ კიდევ 2-3 კვირა აუცილებლად ყურადღებით, მოთმინებით უნდა მოვეკიდოთ აი ამ კარანტინის პირობებს, რომ ზუსტად აი ეხლა შეიძლება მოხდეს ვირუსის სწრაფად გავრცელება და დიდი რაოდენობით პაციენტების დასნეულება. ეხლა ზუსტად არ მოვდუნდეთ, კი გადავატარეთ ეს აღდგომის დღესასწაული და დღეს იცით რომ ორშაბათი უწმინდესის ლოცვა-კურთხევით სულ მიცვალებულთა ხსენების დღე იყო, მაგრამ აუცილებლად წინ კიდევ ბევრი საკურთხის დღე იქნება, ბევრი დღესასწაული იქნება, რომელსაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ხნეთ უნდა დავხდეთ. მით უმეტეს მაშინ, როდესაც მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად მე-7 ადგილზეა ეხლა რუსეთი რაოდენობით, ჩვენი მეზობლები მე-7 ადგილზეა მსოფლიოში რაოდენობით გადასული და უწყლობის მაღალი ციფრი აქვს. სომხეთში, აზერბაიჯანში 1400 დასნეულებულია, ირანში მე-9 ადგილზეა გასული, თურქეთი მე-10 ადგილს იკავებს რაოდენობით მსოფლიოში. ანუ ჩვენი უშუალო მეზობლები იქ, სადაც იფეთქა ირგვლივ აი ამ კორონავირუსმა, ჩვენ ვართ ერთი რაღაც გამონაკლისით ღვთისწყალობით მოქცეული. ამიტომ კი ეს გვახარებს, მაგრამ ეს ძალიან დიდი ძალისხმევის ფასად უჯდება სახელმწიფოს. და თუ ჩვენ კიდევ ეს 2-3 კვირა ვერ მოვიწმინდეთ და ვერ შევძელით რომ დავიცვათ ყველა პირობა, ძალიან გაგვიჭირდება უკვე შემდგომ და ჩვენი ჯანდაცვის სისტემა რა თქმა უნდა ასე დიდ შემოტევას ვერ გაუძლებს და მოაღმოჩნდებით ისე როგორაც იტალია, ესპანეთი აღმოჩნდა. ბევრი იფახის რომ ჩვენ აი სხვანაირი ტიპი ვართ ქართველები ადრე რომ ნაკლებია დასნეულებულიო. მოდით ნუ ვიტყვით, ამაზე ვილაპარაკოთ ოქტომბერში, ნოემბერში, როდესაც შევაჯამებთ აი ამ 31 დეკემბრის შემდეგ COVID-19 შედეგებს. ჩვენზე ნაკლები ადრენალური ტიპები არც იტალიელები, არც ესპანელები არიან, მაგრამ იცით რაც ხდება და რა ციფრები აქვს ციფრილობის. მარტო იმის სახელი რომ ჩვენ ძლიერები ვართ ქართველები, ჯანდაცვა მაგარი გვაქვს, ყველაფერს ვიცავთ, ეს არ გვიშველის. ჯერ კიდევ უნდა დავრჩეთ სახლში და ჯერ კიდევ უნდა დავიცვათ კარანტინის პირობები. აუცილებელია, მესმის რთულია, ამინდი გამოვიდა, ბევრი საქმე მაქვს, მაგრამ მოუწოდებ ქალაქში მაცხოვრებელს გააგზავნონ ოჯახში ყოფნა, სოფელში მაცხოვრებელს ძალიან ბევრი სამუშაოებია სოფელში, ამიტომ დასაქმება და საფიქრალი ბევრი გვაქვს ჩვენს მომავალზე, ჩვენ საქართველოზე და საერთოდ ქართველობაში. დიდი მადლობა ბატონო ზაზა, გადაცემაში მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. თქვენს მოგილოცავთ ქრისტიანს და ბრავალს დაესწარით, მადლობა თქვენი ეთერით მიმართვისათვის, რომ მომეცათ საშუალება. დიდი მადლობა. უცოცხლეთ. კლინიკის LG და კომპანია ერთ-ერთი დამფუძნებელი ზაზა ლომინაძე პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს, ვაგრძელებთ გამოშვებას. ბოლო 24 საათის განმავლობაში სამართალდამცავების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმისა და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 139 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ 19 აპრილის 21 საათიდან 20 აპრილის დილის 6 საათამდე ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 85 მოქალაქე დააჯარიმა. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეჭრებისა და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო სულ 19 მოქალაქე დააჯარიმეს. მას შემდეგ, რაც საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები გამკაცრდა და მსუბუქი ავტომობილების მოძრაობა აიკრძალა, ქუთაისის ქუჩებში გადაადგილების ალტერნატიული საშუალებები, ველოსიპედები და მოპედები გამოჩნდა. ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტით გადაადგილებას ერთი უბნიდან მეორეში მარტივად ახერხებენ. ეკომეგობრული ტრანსპორტის გამოყენება კი ადამიანის ჯანმრთელობაზე დადებითად აისახება. ველოსიპედით ჩამოვედი სახლიდან, ფული უნდა გადავიხადო, შესატანი მაქვს ბანკში და ისო სახლში ავდივარ. და საცხოვრობ? გორაზე. ანუ ეხლა არ დავდივარ ველოსიპედით, 3 წელია ყოველდღე ველოსიპედით დავდივარ. ეხლა ძალიან კარგია, იმიტომ რომ მანქანების საერთოდ არ მეშინია, მაგრამ ის მირჩევნია მაინც. იმედია მალე გადავეს ყველაფერი. აფთიაქში ვიყავი, სახლიდან გამოსული ველოსიპედით. ცოტა განიტვირთა კიდევაც ქალაქი მოუხდა. ესე თუ ისე. ცუდი არის, მაგრამ დადებითებიც აქვს რაღაცა. უბრალოდ ცერნობ, მანქანები არ დადის და სანამ დრო მაქვს. კიდე ეს მანქანები რო დადის, ჩქარა რო არიან, რომ უფრო კარგი იქნება. მაინც საფრთხე არის და
ნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. პოლიცია დღესაც აკონტროლებდა სასაფლაოებზე გასვლის აკრძალვას, რომელიც მთავრობამ 17 აპრილს 10 დღით შემოიღო. დაკეტილი იყო თბილისის ყველა სასაფლაოც. დარღვევა 3000 ლარით ჯარიმდება. ტრადიციულად მართლმადიდებლები საქართველოში აღდგომის მეორე დღეს საფლავებზე გასვლითა და საფლავების დალოცვით აღნიშნავდნენ. 20 აპრილის 15 საათის მონაცემებით COVID-19-ით ინფიცირებულია 399 ადამიანი, მათგან გამჯანმრთელებულია 93 და გარდაცვლილია 4. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში 92 COVID ინფიცირებული მკურნალობს, მათგან მწვავე პნევმონია 53-ს აქვს, 3 პაციენტის მდგომარეობა კი კრიტიკულია. ლევან რატიანის განმარტებით მათ მდგომარეობის დამძიმება თანმხლები დაავადებებითაა გამოწვეული. ჩვენი ცით რომ ყავს 2 მოზარდი, 3 მოზარდი, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია, ველოდებით პერიოდის გასვლას, რომელიც არის მოწოდებული ჯალმოს მიხედვით და გადამოწონდება გაიგზავნება ლუგარის ლაბორატორიაში ტესტები და ნახოთ რა შედეგს მივიღებთ. დღეს რამდენიმე პაციენტი COVID ინფიცირებული ეწერება კლინიკიდან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოლო 24 საათის განმავლობაში საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის 129 ფაქტი გამოავლინა, მათგან ყველაზე მეტი 85 ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე დაჯარიმდა. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 3000, ხოლო იურიდიული პირი 15000 ლარით ჯარიმდება. კორონავირუსის გავრცელების ფონზე მშობლების ნაწილი ბავშვთა გეგმიური ვაქცინაციისგან თავს იკავებს. ერთ-ერთი მათგანი იყო ირმა ჭარაქაშვილი, რომლის 6 თვის ბავშვს გეგმიური აცრა ქვეყანაში ეპიდემიის დროს დაემთხვა. ჩვენი პედიატრის რეკომენდაცია იყო, რომ ეს აცრები არ გამოგვეტოვებინა, მივყოლოდით გეგმიურად და გარდა ამისა, როდესაც მივედით კლინიკაში, ვნახეთ, რომ თითქმის დაცარიელებული იყო კლინიკა. წინა შემთხვევებისგან განსხვავებით არც რიგებში დგომა მოგვიწია. გეგმიური ვაქცინაციის მსურველთა შემცირებაზე საუბრობს პედიატრი ეკა უბერი და მიუთითებს, რომ გეგმიური აცრების პერიოდულობის დარღვევა ან ჩავარდნა მათ ეფექტიანობას ამცირებს. მომართვიანობა თვითიზოლაციის და კარანტინის რეჟიმიდან გამომდინარე მკვეთრად შემცირდა და სამწუხაროდ შემცირდა ვაქცინაციის მსურველთა რაოდენობას. გასადებია მშობლების შფოთვა და განგაში, რომ ბავშვების გამოყვანა ზედმეტად არ უნდა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად იქნას ბავშვი აცრილი და შესაბამისად შეძლებითაგვარად მოხდეს ეროვნული კალენდრით გაწერილი პერიოდების დაცვა. კორონავირუსის გავრცელების პირობებში დაავადებათა კონტროლის ცენტრი აცხადებს, რომ გეგმიური ვაქცინაციის უწყვეტად გაგრძელება პრინციპულად აუცილებელია. გაცემულია მითითება, რომ აცრების ჩასატარებლად ზუსტი თარიღი და დრო წინასწარ შეთანხმდეს. აცრების არ გაკეთება ბევრად უფრო საზიანოა, მიიჩნევს ინფექციონისტი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი მაია ბუწაშვილიც. ჩვენ ამ პანდემიის მერე არ უნდა მივიღოთ რამდენიმე საშიში ინფექციის აფეთქება, მაგალითად სულგვეშინია, წითელასი. ეს პანდემია ასე თუ ისე გადაივლის, მაგრამ ჩვენთან ერთად დარჩებიან ეს საუკუნოვანი ინფექციები. რაც შეეხება არგუმენტს, რის გამოც თავს არიდებენ, რომ ერიდებიან სამედიცინო დაწესებულებაში ბავშვის მიყვანას, დაავადებათა კონტროლის ცენტრს ამასთან დაკავშირებით სპეციფიური რეკომენდაცია აქვს გაცემული პირველად ჯანდაცვის ცენტრებისთვის. ანუ სიმპტომებიანი პაციენტების დროს ეს გეგმიური ვაქცინაციის მქონე ბავშვები არ უნდა მოხვდნენ, ამიტომ ეს კარგად არის გაწერილი და არ ქმნის საშიშროებას ბავშვების მიყვანა, თუ დავემორჩილებით ყველა იმ წესს, რასაც გვეტყვის პირველადი ჯანდაცვა. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევიკავოთ თავი ვაქცინაციისგან. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით, ინფექციების ნაწილი, როგორებიცაა ყივანახელა, პნევმოკოკი, წითელა, მსგავსად ახალი კორონავირუსისა, სასუნთქის სისტემის დაზიანებას იწვევს. შესაბამისად, გეგმიური აცრები ბავშვებს ზემოთ აღნიშნული ინფექციებისა და მათი გართულებებისაგანაც დაიცავს. ამერიკულმა ტელეკომპანია Fox News-მა გაავრცელა ცნობა, რომ COVID-19-ით ინფიცირებული პირველი პაციენტი უხანის ლაბორატორიის თანამშრომელი იყო. ეს ინფორმაცია თავის მხრივ უხანის ვირუსოლოგიის ინსტიტუტის ლაბორატორიის ხელმძღვანელმა კატეგორიულად უარყო. გერმანია მოუწოდა ჩინეთს ნათელი მოჰმინოს კორონავირუსის ეპიდემიის გამომწვევ მიზეზებს, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის ეპიდემიასთან ბრძოლის ოპერატიული შტაბის კოორდინატორმა დებორა ბისკენმა კი განაცხადა, რომ კორონავირუსის წარმოშობის მკაფიო მტკიცებულება არ აქვს.
აქვთ. ვიცით რომ ვირუსი გაჩნდა ჩინეთში, მაგრამ სად და როგორ ეს არ ვიცით, თქვა მან. თურქეთში კორონავირუსის შემთხვევების შუა აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებთან შედარებით ყველაზე მაღალია 82300 ოფიციალური შემთხვევით, მან ირანსაც გადაუსწრო. საფრანგეთი 11 მაისიდან კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნას იწყებს. ქვეყნის პრემიერი ამბობს, რომ საფრანგეთი ჩვეულ რიტმს კიდევ დიდხანს ვერ დაუბრუნდება. რუსეთში ოფიციალური მონაცემებით გასულ დღეღამეში 4268 კორონავირუსის ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 44 მოქალაქე გარდაიცვალა. გერმანიაში დღეიდან კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების ნაწილობრივ მოხსნა დაიწყო. კერძოდ დღეს ქვეყანაში მცირე ზომის მაღაზიები, წიგნის მაღაზიები, ავტოსამსახურების ცენტრები და ველოსიპედების მაღაზიები გაიხსნა. გერმანიაში კორონავირუსის 145.743 შემთხვევაა დაფიქსირებული. ვირუსს ქვეყანაში 4.642 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ესპანეთში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ საერთო ჯამში 200.000 გადააჭარბა. ქვეყანაში ბოლო დღეღამის მანძილზე 4.266 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და მთლიანობაში ქვეყანაში ინფიცირებულთა რაოდენობამ 200.210 მიაღწია. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში კორონავირუსით 399 ადამიანი დაიღუპა. სომხეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 48 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობამ 1329 მიაღწია. ამასთან ქვეყანაში ბოლო 24 საათის მანძილზე ვირუსს კიდევ 2 ადამიანი ემსხვერპლა და გარდაცვლილთა რაოდენობა 22-მდე გაიზარდა. რუსეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 4268-ით გაიზარდა და მთლიანობაში პაციენტთა რაოდენობამ 47121 მიაღწია. ამასთან ვირუსს 24 საათის მანძილზე 44 ადამიანი ემსხვერპლა და საერთო ჯამში გარდაცვლილთა რაოდენობამ 405 შეადგინა. რაც შეეხება ჩინეთს, უკვე მეორე დღეა ქვეყანაში კორონავირუსისგან არავინ გარდაცვლილა. ინფორმაციას ქვეყნის ეროვნული ჯანდაცვის კომისია ავრცელებს. ამასთან ქვეყანაში ბოლო 24 საათის მანძილზე ვირუსის 12 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. მათ შორის 8 იმპორტირებულია. ცნობისთვის საერთო ჯამში ჩინეთში კორონავირუსის 82747 შემთხვევაა გამოვლენილი. ვირუსს ქვეყანაში 4632 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. მოშვების ბოლოს კი ვნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. მიმართავ მაყურებელს, შეგიძლიათ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემები მოგვაწოდოთ ტელეკომპანია რიონის Facebook გვერდზე. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც დღის ამბების შემოქმედებით გუნდთან ერთად მე გეგი ნემსიწვერიძემ გაგაცანით. დეტალურად ჩვენს ინფორმაციებს გაეცნობით რიონის Facebook და web გვერდზე. დროებით რემშვიდობებით.